რაც შეეხება ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის საუბრის თემას, შეეხება სამინისტროებსა და სიპებში ხელშეკრულებით დასაქმების ძალიან ბუნდოვანი პრაქტიკას, რომელზეც ჩვენ ადრე გვილაპარაკია. საერთოდ საბიუჯეტო რესურსების, ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების, არასათანადოდ გამოყენების მიმართ ყურადღება მახვილდება ხოლმე უფრო და როგორც წესი წინასარჩევნო კამპანიის პერიოდში და რა თქმა უნდა ამ დროს აქტუალურდება საარჩევნო კოდექსის ის რეგულაციები და მუხლები, რომლებიც სწორედ ამ წინასარჩევნო პერიოდს ეხება და კრძალავს და ზღუდავს გარკვეულ მოქმედებებსა თუ ხარჯებს სახელმწიფოსთვის და იმას, რომ ადმინისტრაციული რესურსი არ უნდა იყოს გამოყენებული პოლიტიკური პარტიის მიზნებისთვის, საარჩევნო მიზნებისთვის. ამას გვერდს ვერასდროს უვლის ჩვენი ქვეყანა, თუმცა მნიშვნელოვანი არის დაკვირვება და მნიშვნელოვანი არის ის მაინც, რომ ეს მასშტაბები მაინც არ გაიზარდოს. მაგრამ სინამდვილეში მუდმივად მნიშვნელოვანი და აქტუალურია ის, რომ თვალყური ვადევნოთ საბიუჯეტო თანხების, მოქალაქეების თანხების ხარჯვას, მართებულად ხარჯვას სახელმწიფოს მიერ და ერთ-ერთი მიმართულება, ეს დასაქმების ნაწილი, ეს შეიძლება ვთქვათ აღქმული იყოს ისე, რომ ვიღაც ვთქვათ პირადი ინტერესებით ვიღაცას ასაქმებს, ეს ერთი საკითხი, მაგრამ ამას შეიძლება ცოტა სხვა მიზნებიც ჰქონდეს. მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველი სტუმარი, ეს გახლავთ დავით ერისთავი, რომელიც არის ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის ანალიტიკოსი. ეს ორგანიზაცია განსაკუთრებით აქცევს მნიშვნელობას გამჭვირვალე მმართველობას, ღია მმართველობას და იმას, რომ გარკვეული ტიპის უდიდესი ნაწილი ინფორმაციის, რომელიც შეეხება საჯარო სამსახურების სახელმწიფოს ფუნქციონირებას, არის საჯარო და მათ ცოდნაზე მოქალაქეებს გვაქვს უფლება. ეს ერთი საკითხია. თუმცა გარკვეული ტიპის ინფორმაციას და IDFI-ს აქვს ძალიან ისეთი აქტიური და ხანგრძლივი პრაქტიკა გამოუქვეყნებელი ინფორმაციის გამოთხოვ ის შემდეგ ამ ინფორმაციისთვის სამართლებრივი ბრძოლისაც, ელემენტარული ინფორმაციისთვისაც ზოგჯერ ერთი შეხედვით. ამის თქმა შეიძლება ალბათ ამ შემთხვევაშიც, როცა ორგანიზაციამ გადაწყვიტა, რომ დაედგინა თუ რა მიზნით, რა ტიპის ხელშეკრულებით და ვის ასაქმებენ სამინისტროებსა და სიპებში ხელშეკრულებით. ხაზს იმიტომ ვუსვამ, რომ სხვადასხვა კატეგორიის, ესე ვთქვათ, მოხელე და დასაქმებული სხვადასხვა გვარად რეგულირდება ეს პროცესები დასაქმების თვითონ. მივესალმები დავით ერისთავს, ის უკეთესად გვეტყვის ამ ყველაფერზე. დილამშვიდობის ბატონო დავით. გამარჯობა. დიდი მადლობა. მივესალმები მაყურებელს. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რატომ გადაწყვიტეთ ამ საკითხის შესწავლა? ეს პირველ ჯერზე არ ხდება, ბუნებრივია, მაგრამ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს რომ უთხრათ, რომელსაც შევახსენებ, რომ შეუძლია ეთერში დარეკვა, როგორც ადრე ცოტა დროში ვართ ხოლმე მოჭიმულები და შეზღუდულები, მაგრამ ვცდილობთ, რომ არავინ დავტოვოთ, უყურადღებოთ. 2988327-ია ჩვენი საეთერო ნომერი, 2988327. ასევე შეგიძლიათ Facebook-ის გვერდზე მოიწეროთ და კიდევ და კიდევ მოგიწოდებთ, რომ მეტად იაქტიუროთ ჩვენს Facebook-ებზე. დილის საუბრები იქნება ეს თუ რადიო თავისუფლებისა. მანო დავით გისმენთ, რატომ არის საინტერესო ეს ნაწილი თქვენთვის სახელმწიფო ორგანიზაციებში დასაქმების? კი ბატონო, პირველ რიგში ერთ რაღაცას დავაზუსტებ. დასაქმების კატეგორიებს, რაც შეეხება, ძირითადად ორს გამოყოფთი. ეს არის პროფესიული საჯარო მოხელის დასაქმება, რომელიც ინიშნება უვადოდ და მისი შერჩევა ხდება კომისიის მიერ. საკმაოდ რთული და დახვეწილი პროცედურაა. ხოლო უშუალოდ ჩვენი კვლევა რასაც ეხება, ეს არის ხელშეკრულების საფუძველზე დასაქმებული პირები. იქნება ეს შრომითი ხელშეკრულება თუ ადმინისტრაციული ხელშეკრულება. ამ შემთხვევაში პირების შერჩევა ხდება გამარტივებული წესით და საბოლოო გადაწყვეტილებას ხშირ შემთხვევაში იღებს უშუალოდ უცხების ხელმძღვანელი ერთპიროვნულად. და ეს პირები ინიშნებიან, ნუ შრომითი ხელშეკრულების შემთხვევაში ინიშნებიან გარკვეული ვადით,
ხოლო ადმინისტრაციული ხელშეკრულების შემთხვევაში ინიშნებიან კონკრეტული პოლიტიკური თანამდებობის პირის მოქმედების ვადით. კეთილი, ვინაიდან რისთვის ისინი არის, ხო, აი, პირდაპირ რისთვის არის არიან ამ ადგილებს. ტიპის ამ ტიპის დასაქმების შესაძლებლობა დაშვებული სახელმწიფო საბიუჯეტო ორგანიზაციებში? როგორც წესი, ეს არის არამუდმივი სამუშაოების შესრულების მიზნით. დროებითი ან არამუდმივი სამუშაოების შესრულების მიზნით, ხოლო ადმინისტრაციული შემთხვევაში ეს არის კონკრეტული თანამდებობის პირებისთვის, მაგალითად მინისტრისთვის ან უწყების ხელმძღვანელისთვის, იმის შესაძლებლობის მისაცემად, რომ აიყვანონ თავიანთი მრჩეველი ან თანაშემწე, ძირითადად მრჩეველებს ან თანაშემწეებს იყვანენ ადმინისტრაციული ხელშეკრულებებით სამინისტროებში. ხო, და ჩვენ ადრეც გვითხოვთ, რომ შევაჯამოთ, ხო, ძირითადად მიზანი არის მოკლევადიანი ან ერთჯერადი სამუშაოების შესრულება. Ну, როგორც კანონში არის ეს ჩაწერილი, თუმცა ხვდებით შემთხვევებს, როცა ეს მოკლევადიანი ხასიათი იკარგება და ხვდებით შემთხვევებს, როცა ხელშეკრულებით დასაქმებულები არიან წლობით და ხელშეკრულების აღდგენა და გაგრძელება ხდება ყოველწლიურად რუტინულად. და ახყავთ, აი, იგივე მრჩევლები ახსენეთ თქვენ, რადგან ეს ისეთი გავრცელებული პრაქტიკა, ახყავთ მრჩევლები განუსაზღვრელი რაოდენობით ლამის. ჩვენ ადრეც გვილაპარაკი ამ ეთერებში ამის თაობაზე. ვიდრე გადავიდოდა ძირითად ნაწილზე და ბევრი დრო კი არ გვაქვს ისე, მაგრამ ანუ რა გამოვლინდა ამ თქვენი გამოკვლევის პროცესში, მსმენელი გვყავს ხაზზე, მოდით მოусმინოთ და შემდეგ გავაგრძელოთ, თუ შეიძლება. დილა მშვიდობის, ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. მიესალმებით თქვენს თუმას ბატონ დავის და მიუხედავად ამ გამარჯობა კოშმარული საარჩევნო სიტუაციისა, სადაც მოსახლეობა მთლიანად მოხდა ეს ოპონენტებთან იმართებაში სარშანდელივით, რაც ესეთი შეკითხვა. რას გულისხმობთ უკაცრავად, ვინ მოხდა? Ну, ვიხმარს ლენს. ბატონო, 2000 წლიდან, 2000 წლიდან ხო ჩვენ ყოველთვის ქონდა საშუალება პირდაპირ ეთერში შეკითხვა დაგვესვა მრავალ ეთერში პარლამენტის წევრებისთვის და მაგას. აა, გასაგებია ხო ამ კომუნიკაციაში. ეს რა გვაქვს და რაღაც ფორმალური სახეა. ეს დემოკრატიისგან ძალიან შორს არის. უსადავართ უკვე არ ვიცი რა ქვია მას. კეთილი. დემოკრატიაში ვარ. რაც შეეხება შეკითხვას ბატონ დავითი. ჩვენ გვახსოვს რომ უგულავა მივეცით ამის გამო პასუხისგებაში, რომელსაც 50 მილიონს მივაწერთ, რომ პლანგავდა სიპებზე და აიპებზე და ვიღაცეებზე პრაქტიკულად. მაგრამ იმის გამო რომ ხელისუფლება გვირდებოდა სამუშაო ადგილებს შევქმნიო, როგორც ერთი ძახიან მოწმება, ეს რიცხვი გაორმაგა. შუაფენა კი არ არის, შუაფენა გაწყვიტა საერთოდ, წერებნაკები გააკრო და შეძლებული პარტიული და რა ქვია ნათესაობის ახლობლობის შვილებს ამუშავებს უმთავრესად თიკ. აი დამატებით ძალიან დიდი ხელფასებიდან გამომდინარე და როგორ შეიძლება ჩვენ ამას ვერგულოთ რაღაც ეს გმადლობთ. ეროვნული სტილია, რომელი ევროპული ქვეყნის სტილია, რომ სახელმწიფოს ბიუჯეტი იფლანდებოდეს იმათ მიმართ, ვისაც ფული ისე და ოქრა თავს, როგორ? დიდი მადლობა. როსტარების გამო მიდიას. გავიგეთ, რო გვაქვს ცოტა, აი, კიდე უფრო უნდა ეცადოთ, რომ ლაკონურად მოახერხოთ ხოლმე. დიდი მადლობა ზარისთვის. 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ხო, პრაქტიკულად მაგაზე საუბარს ვაპირებდით. თუ ანუ ცოტა ბოლოდან მოგვიწევს გაგრძელება. ხო, ანუ ბატონო, როგორ უნდა დაუპირისპირდეთ ამასო, ხო? ხო, რაც უკვე ნახსენები გვაქვს კვლევაში, ის ფაქტი, რომ კონკურსის წესი გამარტივებულია ხელშეკრულებით დასაქმების პროცესში, ზრდის რისკებს, ნეპოტიზმის რისკებს და ასევე ფლანგვის რისკებს. და ამის დასარეგულირებლად, ნუ ბოლოს უკვე დასკვნაში რეკომენდაციის სახით გვაქვს რამდენიმე პუნქტი ჩამოწერილი. პირველი, ეს იქნება სტანდარტების დახვეწა და სწორი დასაბუთება იმ შემთხვევებში, როდესაც ხდება ახალი კადრების აყვანა ასეთ პერიოდში. აქ საკანონმდებლო დონეზე შეიძლება შესწორებების გაკეთებაც. მოდით საკმაოდ დიახ, მოდით ბრძანეთ რა გამოვლინდა ამ გამოკვლევის შედეგად. გარკვეული დინამიკა არის ისეთი სტაბილური ზრდის ბოლო წლებში ამ ტიპის ხარჯისა, ამ მიმართულებით ხარჯების, რომელზეც ბევრს ვერაფერს ვიგებთ, რისთვის დავხარჯეთ, რისთვის ამოვიღეთ, ავიღეთ ბიუჯეტიდან და
გაუხარჯეთ, რას მოხმარდა და რას მივაღწიეთ ამით. Თუ შეიძლება აი ამაზე რომ გითხრათ, მოკლედ ბატონო დავით. Კი ბატონო, ყოველწლიურად იზრდება დაახლოებით 12% კონკრეტულად ამ კატეგორიის ხარჯი. Მე მაქვს საუბარი ხელშეკრულებით დასაქმებული პირების ყოველწლიურ ანაზღაურებაზე. Როდესაც ეს ციფრი 2015 წელს შეადგენდა დაახლოებით 150 მილიონ ლარს, 2019 წლის ბოლოს ამ კატეგორიის ხარჯი უკვე 250 ლარს აღწევდა, ანუ 100 მილიონით გაიზარდა 5 წლის განმავლობაში. Და ეს ტენდენცია დღემდეც გრძელდება, ვინაიდან უკვე გვაქვს 2020 წლის პირველი ორი კვარტლის მონაცემებიც და 2019 წლის პირველი ორი კვარტლის მონაცემებში შევადაროთ, 18% არის უკვე გაზრდილი. Შესაბამისად, ეს ტენდენცია არსებობს და დასაბუთება ამისი საკმაოდ მწირია, ანუ არ გაჟღერებულა ეს არც პოლიტიკურ ასპარეზზე, არც თვითონ ხელშეკრულების ანალიზიდან არის თვალსაჩინო, ანუ არ მაქვს საუბარი კონკრეტულ უწყებებზე, თუმცა ეს ზოგადი სურათი ასეთი გვაქვს. Თქვენ გამოითხოვეთ ინფორმაცია და მიიღეთ მხოლოდ მცირე ნაწილი. Აი მე მგონი შტატ გარეშე სიტყვა უფრო გასაგები იქნება ჩვენი აუდიტორიისთვის, ეს სიტყვაც გაქვთ ნახმარი და მოდით ეს ვიხმაროთ, ვიდრე ვერ იდებით, იმიტომ რომ ნაკლებად ყოვლის მომცველია. ა მესმის. ამ შემთხვევაში რომ გავამართლოთ არ იქნება არნა. ხო. თქვენ გამოითხოვეთ ინფორმაცია, რა ინფორმაცია გამოითხოვეთ თქვენ საჯარო სამსახურებიდან, რა მოგცეს და რამდენმა გიპასუხოთ დადებითად? კი ბატონო. დაახლოებით 104 საჯარო უწყებიდან გამოვითხოვეთ საჯარო ინფორმაცია. Ეს იყო სამინისტროები, საჯარო სამართლის იურიდიული პირები და სხვა დამოუკიდებელი საჯარო უწყებები. ნახევარზე მეტმა ფაქტიურად არ მოგვაწოდა სრული ინფორმაცია. Დიდმა ნაწილმა საერთოდ უარი განაცხადა ინფორმაციის მოწოდებაზე და ნაწილმა კიდევ გარკვეული გაუმართლებელი მიზეზებით. Რა სიტყვობდით მათგან? Რა გითხარით, რასე უბნებოდა? ხელშეკრულების ნუსხა 2018-2019 წლებში გაფორმებული ხელშეკრულების ნუსხა. ამ ხელშეკრულებში გათვალისწინებული ანაზღაურება და მისი საგანი, ხელშეკრულების საგანი. Ჩვენ არ მოგვითხოვია არანაირი პირადი ინფორმაცია, ნუ ეს პირადი ინფორმაციის მოთხოვნა მეორე ნაწილში იყო, როცა საქმე ეხებოდა ხელმძღვანელების მრჩევლებს. Და ამაზე შესაძლოა გამართლებული ყოფილიყო ის ფაქტი, რომ პირადი ინფორმაციის შემცულობის გამო უარი მოწოდებას. თუმცა ის ფაქტი, რომ პირველ პუნქტზეც, ანუ ხელშეკრულების ნუსხაზეც ჰქონდა ამ მიზეზით უარი, ძალიან პრობლემურია და წარმოშობს გამჭვირვალობის თვალსაზრისით ხარვეს. საერთაშორისოდ გავრცელებული პრაქტიკა არის ზოგადად მონაცემების დეპერსონალიზება. ანუ ძალიან მარტივად შესაძლებელია იმ პირადი მონაცემების გაშავება, ანუ უბრალოდ ამოღება, იქნება ეს სახელი, გვარები, თუ დაბადების თარიღები, თუ მისამართები, პირადი ნომრები არ აქვს მნიშვნელობა და ისე მოწოდება ამ ინფორმაციის. თუმცა ეს, როგორც უკვე მოგახსენეთ, ძალიან ბევრმა უწყებამ არ გააკეთა, ფაქტობრივად ნახევარზე მეტმა. შესაბამისად, ეს კვლევა ეყრდნობა იმ 48 უწყებას, ვინც სრულად მოგვაწოდა მოთხოვნილი ინფორმაცია. ანუ დავით, დრო დაგვრჩა ცოტა და მსმენელი გველოდება, ასევე კიდევ ერთ შეკითხვა მაქვს. Მე უბრალოდ რეკომენდაციებზე უნდა კითხოთ აუცილებლად. მოდით მოусმინოთ ჯერ და შემდეგ ჩემს შეკითხვას დავსვამ. დილა მშვიდობის, ეთერში ხართ. დილა მშვიდობის, გამარჯობათ. გამარჯობა. გამარჯობა ნინო. დიახ. ძალიან კაი მიკერძებულად მიქხავს გადაცემები, აბსოლუტურად აქცენტები მიდის ყოველთვის თავრობის წინააღმდეგ. ხო და რა ვიცი, თეთრები არიან ნაციონალები, ნუ გადასარევი ხალხი და გადასენი მართლობა ქონდა და აი ეს აქცენტებია თქვენი ძირითადად და ნამდვილად მე მისმენთ, ნამდვილად ჩვენ გვისმენთ. Пардон. Намдулад ჩემს გადაცემებს უსმენთ, ანუ რაღაც ჩემს პოზიციებზე ლაპარაკობთ, რომელსაც მე პოლიტიკური ძალების მიმართ არ გამომხატო. ძალიან. როგორ არა, როგორ არა. კი ბატონო. კეთილი დრო გვაქვს ცოტა იქ. დამთავრობებს და აბა ვიწევთ, ვიწევთ. ვიწევთ აუცილებლად. არავის აბსოლუტურად. აი 10 დღეა მე.
კეთილი, ნუ ვიკამათებთ ამაზე, იქნება თუ გნებავთ ეთერს მიღმა ვისაუბრეთ. კითხვა დასვით. იმიტომ რომ ასიერე. კი ბატონო, არ გეკამათებით. კითხვა გაქვთ რამე ჩვენს სტუმართან? ხოდა რადიო თავისუფლება არ უნდა ერქვას, ნაციონალების რადიო უნდა ერქვას ეს. დიდი მადლობა ზარისთვის. შეკითხვა თუ გაქვთ? კითხვა ის ნახს რომ აი რაზე მომეშელა საერთოდ ეხლა ზა დიბოზის გიხდით ცოტა ასე საუბარზე რა. მე თუ მივიღე მონაწილეობა ტესტირებაში ისილ გამგეობამ გამოაცხადა, მივიღე მონაწილეობა აბსოლუტურად. მე ხლა არ ვიცი, აბა დაფიცებაზე ის არ მეგონი არჩევი. რის ტესტირებაში ბოდიში? შეულებრივად გავიარე და სპეციალისტად დავსაქმდა. ესეთი რაღაცები რაც აი თქვენ სტუმარიც იძახის ხო? აა ახლა რასაც წובה არ გჯერათ ეს? ეს ყოველთვის ბატონო? არ გჯერათ რასაც ამბობს? არა, შეიძლება ეხლა ვიღაცა ვიკერძებული და ვიღაცა არის ესეთი ეხლა არაფერს ქვეყანა რომ ასეთი არ იყოს, მაგრამ ის რასაც ეხლა თქვენ აქცენტებს აკეთებთ რომ ასეთი რაღაცები ხდება სულ, რა ვიცი, აი გეუბნებით მეპირადად თუნდაც შემგვარი სახელსაც გეტყვით და როგორ გავიარე და რანაირად. ეს რასაც ჩვენი სტუმარები ძანებს არ გამორიცხავს რომ თქვენ ესე ვთქვა სათანადოდ გაიარეთ ყველაფერი. გამორიცხავს. არა, როგორ გეკატრება. კეთილი ნიშნებია, რაღაც ბნელი, ისინი ინფორმაციას არ აწვია და აი სადაც რაღაცა ხდება ნორმალური ის მითო აი ესეთი რაღაცა და ცუდია რა უბრალოდ ობიექტურობა ჯობია ყველაფერს რა. გეთანხმები თამაში, კი ბატონო. კი. დიდი მადლობა, გვაქვს ამაზე პრეტენზია. დიდი მადლობა ზარისთვის ორი. გავცემ პასუხში შეიძლება. აუცილებლად ბრძანეთ. სულ დაგვრჩა 3-4 წუთი და რეკომენდაციები მომასწრო. დიახ. კი ბატონო. ეს არ ნიშნავს იმას, რომ კონკრეტულ ситуациях შეიძლება საერთოდ არ იყოს პრობლემა. ანუ ზოგადი სტატისტიკური ანალიზია ის პრობლემები, რაზეც ყურადღებას ვამახვილებთ, ეს არის უფრო ფართო და ზოგადი სპექტრის პრობლემები. შესაბამისად, ესეთ კონკრეტულ შემთხვევებში შესაძლოა საერთოდ არც გამოჩნდეს პრობლემა და ძალიან ხშირად არც, მაგრამ ის რამოდენიმე შემთხვევა, სადაც ფიქსირდება ფავეზები. სწორედ ეს არის ამკლევის სამიზნე და ამკლევის რასაკვირველია, ხო, ამაზე ნუ შემოდგებით მსჯელობას. მინდა აუცილებლად რომ ბოლოს გითხრათ რეკომენდაციებზე, რაც აი გამოკლევის შედეგად თქვენ შეიმუშავეთ. გასაგებია რომ ბევრსმენელს არ მოსწონს ის თემები, რაზეც ვლაპარაკობთ ერთ დღეს იმაზეც მეჩხუბენ, რომ გასართობს არაფერს ვაკეთებ დილის ეთერში და რაზეც ბოდიშს ხდი, ამაში ვერ გაუმართლებ მოლოდინს ვერავის. გისმენთ აი რეკომენდაციებზე რომ ბრძანოთ მოკლედ. კი ბატონო. ანუ პირველ რიგში ერთ-ერთი რეკომენდაცია ისეთ პრობლემს ეხება, რაც ვერ მოვასწარით რომ განგვეხილა, ეს არის არათანაბარი ანაზღაურება ერთი და იგივე პოზიციებზე სხვადასხვა უცხებებში. მაგალითად, ნუ ბაზისურ იმებზე მოკლედ. გამლაგებლის მაგალითი კონდა. გამლაგებელი მსხვილი თუ კი, კი. შეიძლება შეგვხვდეს ერთ უწყებაში ქონდეს თვეში 400 ლარი და სხვა უწყებაში ქონდეს 1200 ლარი და ამ დიაპაზონში ხდება ძირითადად სხვადასხვა უწყებებში და ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო რომ რაიმე ერთგვაროვანი სტანდარტი იქნას შემუშავებული, რათა დარეგულირდეს სამართლიანი ანაზღაურება მოსამსახურეების. ასევე რეკომენდაციად ქონდა გაწერილი რომ მეტად დეტალურად სხვადასხვა ხელშეკრულების დასაქმებული პოზიციების ხელშეკრულების საგანი. ხშირად ხდება ისეთი პირები, რომელთა პოზიციაც არის მაგალითად მრჩეველი, ან კონსულტანტი, ან ექსპერტი და მათ ფუნქცია დიდად არ განსხვავდება მიუხედავად იმისა, რომ განსხვავდება მათი ანაზღაურება. ან თუ განსხვავდება ფუნქციაც, ეს არ არის გაწერილი თვალსაჩინოდ და არ არის გაწერილი დეტალურად. სწორედ ამის დახვეწა არის ერთ-ერთი რეკომენდაცია და სტანდარტების და ამას ამბობთ იმის გამო, რომ ლაპარაკი არის საჯარო სამსახურებზე, ლაპარაკი არის იმ ორგანიზაციებზე, სადაც რა თქმა უნდა, საჯარო სამსახურია, რომლებიც ფინანსდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან. დიახ. დიახ. კი ბატონო. თორემ რა თქმა უნდა, კერძო ფირმებს და ორგანიზაციებს აქვთ უფლება, რომ გადაწყვიტონ თავად როგორი იქნება ხელშეკრულება ცალკეული. ძალიან ძალიან მთავარი რამე თუ არ გამომჩა, უნდა დაგემშვიდობოთ ბატონო დავით. კი ბატონო, კი თუ დიახ, მომაყურებელს აინტერესებს უფრო დეტალურად ჩვენი კვლევა შეიძლება იხილოს IDFI-ის ვებგვერდზე, IDFI-G. IDFI წერტილი GE. მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა, დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავით ერისთავი გვერდებოდა IDFI-ის ანალიტიკოსი.